მოგესალმებით, ეს გოგატივია. ცხოველთა ქცევების ექსპერტებმა ამოხსნეს, რატომ კრუტუნებენ, იკბინებიან და ზურგით ეხახუნებიან ადამიანს კატები. ამასთან ექსპერტებმა ისიც ახსნეს, თუ რატომ მოაქვთ ადამიანებთან უცნაური საჩუქრები კატებს. ამის შესახებ მეტრო წერს. სელია ჰადონი ყვება, რომ კატის კრუტუნი ინდივიდუალურია და განსხვავდება ხმით, ინტონაციით და ხანგრძლივობით. არავინ იცის, რატომ კრუტუნებს ოჯახის კატა, მაგრამ ბევრი ამას როგორც კმაყოფილებას ისე აღიქვამს. თუმცა სელია ჰადონი ამბობს, რომ კატის კრუტუნი ყოველთვის არ ნიშნავს კმაყოფილებას. თქვენ შეიძლება შენიშნოთ, როგორ კრუტუნებს კატა, როცა მას ვეტერინარი სინჯავს. ამ შემთხვევაში ნაკლებად სავარაუდოა, რომ ის მოდუნებულია ან ბედნიერი. ამასთან ექსპერტი აცხადებს, რომ ზოგიერთი ცხოველი იმიტომ კრუტუნებს, რომ ადამიანისგან ზრუნვას ითხოვს. ექსპერტებმა ასევე ახსნა მოუძებნეს კატების უცნაურ საჩუქრებს, კერძოდ თაგვებს და ჩიტებს. ექსპერტი ამბობს, რომ კატები ადამიანებში გამოუცდელ მონადირეებს ხედავენ. მათ მოაქვთ ნანადირევი და ცდილობენ მათ ნადირობა ასწავლონ. ან ზოგჯერ მათი მიზანია ადამიანები ნანადირეზე დაპატიჟონ და ახალი ხორცით გაუმასპინძლდნენ. ცხოველების ქცევის კლინიკურმა სპეციალისტმა ტრუდი ატკინსონმა კატების კიდევ ერთი ფენომენი ამოხსნა. კერძოდ, რატომ ეხახუნებიან კატები ზურგით ადამიანებს და ნივთებს. ექსპერტი აცხადებს, რომ ეს კომუნიკაციის ერთ-ერთი ფორმაა, რადგან კატები ერთ სოციალურ ჯგუფს მიეკუთვნებიან და ერთმანეთთან სუნის გაცვლით ურთიერთობენ. ეს ქმნის ჯგუფურ სუნს, რაც ერთმანეთის ცნობაში ეხმარებათ. ანალოგიურად იქცევიან შინაური ცხოველები ადამიანებთან, ამბობს ექსპერტი. კატების ქცევის ექსპერტმა ანიტა კელსი მახსნა, თუ რატომ კნავიან, იკაწრებიან და იკბინებიან კატები. ამით ცხოველები აფრთხილებენ და მოუწოდებენ, რომ დაუთმონ მაშინ, როცა საფრთხეს გრძნობენ. თუ ადამიანი ამ დროს კატის კნაველს ყურადღებას არ მიაქცევს, ამას მოსდევს დაკაცრვა და კბენა. ექსპერტი ამბობს, რომ ამ დროს კატას სათამაშო უნდა მისცენ, რითაც მის აგრესიას მოიგერიებენ. ექსპერტები ამბობენ ასევე, რომ არის შემთხვევები, როცა კატას ადამიანი არ მოსწონს. ამის მიზეზია სუნი ან უგემური საკვები საუზმედ. ცხოველის უკმაყოფილების ამოცნობა კუდის ჰორიზონტალური მდგომარეობითაა შესაძლებელი. როცა კატის კუდი ჰორიზონტალურ მდგომარეობაშია, ეს აგრესიის, მტრული განწყობის ან შიშის ნიშანია. იმედია, საკმარისი ინფორმაცია მიიღეთ, რათა თქვენს კატასთან უფრო კარგი ურთიერთობა ჩამოგიყალიბდეთ. გამოიწერეთ გოგატივი და მოიწონეთ ვიდეო.